გუშინ ყოვლადწმინდა სამების საკათედრო ტაძარში ტრადიციულად წაკითხული იქნა 12 ვნების სახარება. 4 თავიდან სხვადასხვა ადგილების საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა, ცხეთა-თბილისის მთავარეპისკოპოსმა და ბიჭვინთისა და ცხუმ-აფხაზეთის მიტროპოლიტმა უწმინდესმა და უნეტარესმა ილია მეორემ წაიკითხა. ღვთისმსახურებაში წმინდა სინოდის წევრები მონაწილეობდნენ. ამ დღეს ეკლესია დიდ ხუთშაბათს აღსრულებულ 4 უმნიშვნელოვანეს მოვლენას იხსენებს: საიდუმლო სერობას, მაცხოვრის მიერ თავისი მოწაფეების ფეხტბანას, გეცემანიის ბაღში ლოცვასა და იუდას გამცემლობას. როგორც ვიცით, საიდუმლო სერობამ საფუძველი დაუდო ევქარისტიას, ზიარების წმინდა საიდუმლოს. ამიტომაცაა განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი ამ დღეს წმინდა ზიარების მიღება. უფალმა ამ ქვეყნიური ცხოვრების უკანასკნელი საღამო თავის მოწაფეებთან ერთად გაატარა. სწორედ ამ სერობის დროს შესრულდა პირველი ზიარება. პასექის შემდეგ უფალმა უდიდესი თავმდაბლობის ნიშნად მოწაფეებს ფეხები დაბანა და საკუთარი ზედა სამოსით შეუმშრალა. მათ შორის პირველი იუდა იყო. სწორედ ამით აჩვენა მაცხოვარმა სიმდაბლისა და ცოდვილთა მიმართ უსაზღრო სიყვარულის უდიდესი მაგალითი. როგორც ცნობილია, ის ღამე უფალმა გეცემანიის ბაღში განუწყვეტელ ლოცვაში გაატარა. ჯერ კიდევ სერობის დროს უფალმა იუდა გაცემაში ამხილა. ამით მას სინანულის კიდევ ერთი საშუალება მისცა. თუმცა მიუხედავად ამისა, როგორც ვიცით, გეცემანიის ბაღში გატარებული ღამის შემდეგ დილით მაცხოვარი სწორედ იუდას გამცემლობით შეიპყრეს. ამ ერთ კვირაში თავმოყრილია ადამიანთა ხსის საფრთხო განგებულება მთლიანად და განსაკუთრებით დღევანდელი დღე არის მნიშვნელოვანი. ვნების 12 საწყო სახარება იკითხება, რათა თითოეული ადამიანი განიმსჯელოს სწავლებით, რომელიც სახარებაშია მოცემული და თელი გული თანაეზიაროს უფალს, თანაეზიაროს მის აღდგომას მეორედ მოსვლისას და იმ სიხარულის თანაზიარი გახდეს, რაც ბრწყინვალე აღდგომის დღეს უკავშირდება. სახარების, მაცხოვრის ვნების ამსახველი ამ მნიშვნელოვანი მოვლენების კითხვა და მოსმენა მორწმუნე მრევლს სულიერად განაწყობს წლის ყველაზე მძიმე დღის, დიდი პარასკევის განსაცდელად და მომავალი ბრწყინვალე დღესასწაულთა დღესასწაულის აღდგომასთან შესახვედრად.